მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. Პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში პოლიტიკური საბჭოს ხდომა გაიმართა. ეროვნული გამოცდების შედეგები გამოქვეყნდა. Партия Картули ოცნების პოლიტსაბჭოს ხდომა დასრულდა. Ამ წუთებში პარტიის თავმჯდომარე განცხადებას აკეთებს პირდაპირ ეთერში ვრთავთ ირაკლი კობახიძეს. Მოგესალმებით. Დღეს გამართა პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომა, სადაც გარდა სხვა საკითხებისა საქართველოს პრეზიდენტის მიერ საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევის ფაქტზეც მიმშელეთ. Როგორც მოგახსენებათ, საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალმე ზურაბიშვილმა უხეშად დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და მთავრობის თანხმობის გარეშე დაიწყო ვიზიტების სერია საზღვარგარეთის ქვეყნებში. Საქართველოს კონსტიტუციის თანახმად, მხოლოდ საქართველოს მთავრობა უფლებამოსილი განახორციელოს ქვეყნის როგორც საშინაო, ისე საგარეო პოლიტიკა. Საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის თანახმად კი საქართველოს პრეზიდენტს მხოლოდ მთავრობის თანხმობით შეუძლია განახორციელოს წარმომადგენლობითი უფლებამოსილები საგარეო ურთიერთობებში. Შესაბამისად, კონსტიტუციის ტექსტი მისი არაერთგვაროვანი ინტერპრეტაციის მინიმალურ სივრცესაც კი არტოვებს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საქართველოს პრეზიდენტს აქვს საქართველოს მთავრობისგან რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება იმ პროცესების მიმართ, რომელიც საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებას უკავშირდება. Კერძოდ, მისი პოზიციაა, რომ საქართველოს შარშან არ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, მეტიც მისი განცხადებით საქართველოს პარლამენტი და მთავრობა ახლაც მხოლოდ ფორმალურად ასრულებენ ევროკავშირის მოთხოვნებს, რაც ნიშნავს, რომ მისი აზრით საქართველოს კანდიდატის სტატუსს არც ახლა იმსახურებს. Ამგვარი დამოკიდებულების ფონზე აშკარაა, რომ საქართველოს პრეზიდენტის ნებისმიერ ევროპული ვიზიტი კონტრპროდუქტიულია საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით და პირდაპირ უპირისპირდება საქართველოს მთავრობის ძალისხმევას საქართველოს მიენიჭოს აღნიშნული სტატუსი. Აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობის უარი პრეზიდენტის მიერ დაგეგმილ ევროპულ ტურნესთან დაკავშირებით დასაბუთებულია როგორც სამართლებრივი, ისე პოლიტიკური თვალსაზრისით. Სალმე ზურაბიშვილი ცდილობს ითამაშოს ერთგვარი წაუგებელი თამაში. ერთი მხრივ მან იცის, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პერსპექტივა გაზრდილია და მას სურს მოვლენების სამგვარი შესაძლო განვითარებიდან ქულები თავად დაიწყებას. მეორე მხრივ კი ესწრება, რამდენად შესაძლებელია საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას შეუშალოს ხელი. საქართველოს კონსტიტუცია მის დარღვევაზე რეაგირების ერთადერთ ქმედით სამართლებრივ მექანიზმს ითვალისწინებს. ეს არის იმპიჩმენტი. გუშინ და გუშინ წინ ჩვენ არაერთგზის აღნიშნეთ, რომ კონსტიტუციის უხეში დარღვევის მიუხედავად არსებულ პოლიტიკურ მოცემულობაში იმპიჩმენტის პროცედურის სისრულეში მოყვანა შეუძლებელია. იმპიჩმენტის ბოლომდე მიყვანას ესაჭიროება 100 პარლამენტარის ხარდაჭერა და შესაბამისად რადიკალური ოპოზიციის ხმების გარეშე მას აღსულების პერსპექტივა არ აქვს. თუმცა ამის მიუხედავად პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომაზე მივიღეთ გადაწყვეტილება საქართველოს პრეზიდენტის მიმართ აღიძრას იმპიჩმენტის პროცედურა. Უპირველეს ყოვლისა ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა საქართველოს კონსტიტუციის წინაშე. ნებისმიერი თვალის დახუჭვა საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევაზე ძირს უთხრის სამართლებრივ სახელმწიფოს, სამართლის უზენაესობას და დემოკრატიულ კონსტიტუციურ სისტემას, რასაც ჩვენ ვერ დაუშვებთ. Გარდა ამისა, იმპიჩმენტის პროცედურა კიდევ ერთხელ გააშიშვლებს რადიკალური ოპოზიციისა და სალომე ზურაბიშვილის საერთო დღესასწრებს, რომელიც საქართველოს სახელმწიფო ინტერესების, მათ შორის საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების წინააღმდეგ არის მიმართული. იმპიჩმენტის პროცედურის აღსაზრდელად უახლოეს დღეებში შეგროვდება საპარლამენტო უმრავლესობის წევრთა ხელმოწერები და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში შევა შესაბამისი კონსტიტუციური წარდგენება. დიდი მადლობა. Პირველ რიგში შევა წარდგენება საკონსტიტუციო სასამართლოში, საკონსტიტუციო სასამართლოს დაჯერდება მსჯელობა, დასკვნის დადება, მიუხედავად იმისა, რომ სამართლებრივად საქმე არის ძალიან ცხადი და მკაფიო, შავი თეთრზე წერია ყველაფერი კონსტიტუციაში, რა თქმა უნდა საჯარო იმპიჩმენტის პროცედურის ფარგლებში საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნა, საკონსტიტუციო სასამართლო უკვე ოფიციალურად დაადასტურებს ბუნებრივია საქართველოს პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის უხეშ დარღვევას, რაც უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რაც შეეხება თვითონ კენჭისხრას, კენჭისხრაზე კიდევ ერთხელ გაშიშვლდება რეალურად კოორდინაცია, რომელიც არსებობს სალომე ზურაბიშვილსა და რადიკალურ ოპოზიციას შორის და ეს კოორდინაცია კიდევ ერთხელ ვთქვით, რომ სამწუხაროდ მიმართულია ჩვენი ეროვნული სახელმწიფოებრივი ინტერესების წინააღმდეგ. მე გეტყვით.
Карги кетхва ме мида асеве ганварто. Ратом качта шестама мисчана цели тавис розе сакартолос конституцияши оретас чуд мецалс. Сакартолосиц гахсотрам иго проблемури шентхвебе родесац президент да премиери ертмане че вер мичнавдрен сакутар уплям мислеебста конституция аридзлио дам капио пасос компетенция бис камичнастан такавшире гахсос иго ас гахсот иго асет шентхва. Магалитат ассоциировать шетахвебис хелмоцерис дрос, президентсат сурдаро хелимоэцера, ам шетахвебас тамашин конституция аридзлиодам капио пасох сам темасы. Гарда амиса иго магалитат Молдоваши. Шентхова, родесат мтавробаса президентс конда гансхоебули сагаро политикури шехедулебеби, президент иго машин прорусули ориентациис, тавроба иго продасалури ориентациис, та президент идодони хширад эсребода магалитат русечи камартул гонисиебебс, расец конституция аразлевда тавробас реагирабис сашвобебас. Еврокавширис эркуэкнепсиц иго араэрти шентхова, проблемури шентхова, родесат президент дам тавроба эртманечи вермичнавдрен компетенция с полуночи кошентхова, как море блишентхова, качинский датуский ертменеч верикоптен, компетенция с оруесундо да магалитат да сребода еврокавширис самиста, сабло джамши кола передам торда имитром, твитвинави аргамоуко, премьерма, кагнес президентс. Пинечи его асети проблем би австрияши да, но карцеле були практика. Сада с конституциям капио пасхо саридзлива китхуасе, то есть они чеба упирате соба, сагаре уртирто бепши, их чтеба холме, а с этой проблемой бисад са парламентуан шереули система мокмедеп. Сорет амисатвис, чайцера конституция шинкапиот, то есть они чеба упирате соба, сагаре политикис царме бистро. Сакартолос конституции станахмат, эрта дерти конституции органо, миц а царме сагаре политика, сарис мтавроба. Та шесаба мисад, холод тавробис танхумби чейзлеба, президенти чайртос, сагаре политикури амуцанебис гадачараши. Схва шентхуаши президенти муклебулия полгар шеслобас, ром райме роли шеасулос сагаре политикис цармоебаши. Эс арис занян логикури чанацеребис астгат эртоблиоба, ромели царис моцемули сакартолос конституцияши. Пирдабир адгенс сакартолос конституция, ром халхи соредм тавробас Ирчев, Сарабирдабири, Пормит, Сагаре политику, Армия Бисмизни, Тара, Президент, Сакана Гамбинари, Сори Тауроба, Сенджеба, Приоритет. Конституция, Капиот Мижна, Схола, Престол, Залиан, Схада Церия, Конституция, Шейрам, Президент, Схола, Тауроба, Станхомби, Чеудзлия, Чайтос, Амама Чанеби, Шесулебас. Митумете, Симбиро Бепши, Одесса, Радикал, Радган, Сходеба, Иртманицкан, Тауроба, Президент, Диспозиция, Бихом, Тауроба, Смиечния, Ром Сакартолос Шаршанац имсахуребда гайндади статуста, целсац имсахуребс. Президентс миячния, ром Сакартолос арт Шаршан имсахуребда гайндади статуста, арт целс имсахуребс. Практикаши ро шевхетот. Ткен ахсенет визитеби, хо магалитат Германияши да Брюсселши. Расац мартавс Саломе Зурабишвили, цармоидгенет магалитат ром рогор хтеба, хо практикаши. Цармоидгенет ром магалитат Шарль Мишелис танашемцем. Шарль Мишелс Даудо Пурцели. Садац арис моқванели Саломе Зурабишвилис цитата, имис шесахеб ром. Сакартолос хелисулеба арасулебс еврокавширис мотхонебс. Хо дасвавс китхва Мишели. Эс марталия, рац ман тква, сакартолос парламентис шенобаши ту арис тқуили. Ра тка онда Саломе Зурабишвили ик вер итқвес ром парламентши моитқва имисадис ро магалитат гаемагребина радикалури оппозиция. Мас моуцевс тквас ром реалурад сакартолос арасулебс мотхонебс да шесамамисад аримсахуребс гаендади статус. Акедан хо чанс ром президентис визити Брюсселши арис контрпродуктивули. Упириспирдеба им интерес расцветкуя кое-какие смеры кандидаты статусис нигеба. А когда говорим динаре, тарубис уаре, его арам холод самартебруят камкаребули конституцит. Армед политику радацико камкаребули. Шестого месяца радкунда ам пола персия гиребис кареше дадат. Ими статусро да блокос кандидаты статусис нигеба. Ар, ар. Нахет. Поилия. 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 Сакчери президенты, если вы просто радикальную оппозицию, пирдапир лоббиребс, кандидаты статуса синаптик. Пирдапир лоббиребс.
Роდესაც президенти. Роდესაც, ара. Роდესაც президенти ацхадებს, რომ საქართველოს ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს, არაკეთებს არაფერს, არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს არის პირდაპირ ლობირება კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. Ამით ის უპირისპირდება პირდაპირ კანდიდატის სტატუსის მიღების ინტერესს. Რაც შეხება, რა არის ამის მიზეზი, ხო ეს კითხვა დაისვა. Რა ინტერესი იყო შარშანო? Რა ინტერესი ჰქონდა ოპოზიციას, როდესაც ის უკავშირებდა რევოლუციურ პროცესებს კანდიდატის სტატუსის არ მიღებას? Ამ ადამიანებს აქვთ იმედი, შარშან ეს იმედი ჰქონდათ, რომ კანდიდატის სტატუსის არ მინიჭების პირობებში მოახდენდნენ რევოლუციას, რაც ჩაეშალათ. Ну, წელს ეს იმედი ნაკლებად აქვთ, თუმცა რაღაცა ხავს ეჯიდებიან. Ეს არის რეალურად ამ ყველაფრის მისესი. თუმცა მათ აქვთ კოორდინაცია, მათ ხავთ საერთო პატრონი. აქტიურ ქმედებებზე გადავიდა 2021 წლიდან, რაც საზოგადოებამაც დაინახა. 2021 წლიდან გადავიდა აქტიურ ქმედებებზე. დასავლელი პარტნიორები, რა თქმა უნდა, უხერხულ მდგომარეობაში არიან პრეზიდენტის ამ ქმედებების გამო. რა თქმა უნდა, უცხოელი პარტნიორებისთვის ეს არის მეტწილად შიდა საქმე, ხო? Да, сам схвароа, რომ სალმე ზურაბიშვილი უხერხულ მდგომარეობაში აგდებს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, თუმცა რა თქმა უნდა, ყველას უნდა მოუწოდოთ, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინონ საქართველოს კონსტიტუციის მოთხოვნები და რა თქმა უნდა, ყველამ უნდა იმოქმედოს ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციის პატივისცემა. Რა თქმა უნდა, ეს დამაბნეველია, როდესაც პრეზიდენტი არ ყოს კონსტიტუციას, ეს ბუნებრივია დამაბნეველია ჩვენი პარტნიორებისთვის. როგორც მაგალითად დამაბნეველი იყო შემთხვევები, რაც ვახსენე, ხო, პოლონეთის, ფინეთის და სხვა ქვეყნების შემთხვევები, ბუნებრივია დამაბნეველია, როდესაც პრეზიდენტი უხეშად არ ყოს კონსტიტუციას, სადაც ჩავით ერთზე წერია, რომ თავრობა არის პასუხისმგებელი საგარეო პოლიტიკის განხორციელებას და მხოლოდ თავრობის თანხმობით შეუძლია პრეზიდენტს, რომ ვიზიტი განახორციელოს, ეს რა თქმა უნდა არის დამაბნეველი და ეს ქმნის ბუნებრივია უხერხულობას ჩვენი ქვეყნისთვის. Ну, ამ კუთხითაც არის პრობლემური, რა თქმა უნდა, სალმე ზურაბიშვილის ქმედებები, თუმცა ნუ ხა დეტალებს შესვლა არ ცხირს. მან ფიცი დადო კონსტიტუციაზე, რომელსაც უხეშად არ ყოს დღეს. ამას არავითარი არც ახსნა და არც გამართლება არ აქვს. ცუდად. რა თქმა უნდა, მით უმეტეს, როდესაც პრეზიდენტი უხეშად არ ყოს საქართველოს კონსტიტუციას, ეს რა თქმა უნდა ცუდად წარმოჩნდება. ნახეთ, როგორი ვითარება. საგარეო პოლიტიკის განხორციელებაზე არის პასუხისმგებელი მთავრობა, მათ შორის ანგარიშვალებული პასუხისმგებელი პარლამენტის წინაშე. კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე როცა არის საუბარი, პასუხისმგებლობა კონსტიტუციის თანახმად ამაზე ეკისრება მთავრობას, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლეს კონსტიტუციურ ორგანოს. პასუხისმგებელი არის მთავრობა და არა პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე, მთავრობას აქვს უფლება, რომ ისაუბროს საკუთარი გზავნილებით და სხვას არ მისცეს საპირისპირო გზავნილების გაჟღერების საშუალება. ასე დროს, როდესაც პრეზიდენტი საერთოდ უგულებელ ყოფს საქართველოს კონსტიტუციას, ეს რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორების თვალში ძალიან ცუდად გამოჩნდება. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად გამოჩნდება. მისი ამოცანა არის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუშალოს კანდიდატის სტატუსის მიღება. სწორედ ამიტომ ამბობს ტყუილს, რომ ხელისუფლება არასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს და ამ შემდეგ. ეს ტყუილია. არაფერს არ იმეორებს, ეს არის ტყუილი. საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს, არის უბრალო ტყუილი. მე პირდაპირ გეტყვით, რომ კოლექტიური ნაცმოზრობის გარეშე ეს პროცესი ვერ დასრულდება შესაბამის შედეგით. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რაც შეხება რადიკალურ ოპოზიციას, ანუ კოლექტიურ ნაცმოზრობას, ბუნებრივია ისინი არიან კოორდინაციაში სალმე ზურაბიშვილთან და შესაბამისად მათი მხრიდან მხარდაჭერა გამორიცხულია. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი ამოცანა არის, ვიმოქმედოთ
კონსტიტუციის მიმართ პასუხისმგებლობით. Ეს არის ჩვენი ერთადერთი ამოცანა. Არა, ჩვენ გვექნება ერთადერთი მცდელობა, რომ მაქსიმალურად მობილიზებული ვიყოთ ამ კინძის ხრაზე. Ჩვენ, რა თქმა უნდა, არ მოშალთ რადიკალურ ოპოზიციასთან, იგივე სალომე ზურაბიშვილისგან განსხვავებით. Რაც გამოჩნდა, მანამდე არ ვიცი რა იყო. Машин дает вам революцию, как мы გააქტიურება თქვენ გახსოვთ 2021 წელს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. Მანამდე კოვიდი იყო, პასიური პერიოდი იყო, პოლიტიკურად გახსოვთ და შემდეგ. Მანამდე რა ხდებოდა კულუარებში, მე არ ვიცი, მაგრამ 2021 წელს ჩვენ ვიგრძენით უკვე მისი მხარდაჭერა რადიკალური ოპოზიციის მიმართ. საერთო პატრონი არის მისის გლობალური ომის პარტია. Მაგას მე ვერ გეტყვით. გამომდინარე იქიდან, რომ არ მინდა შეუქმნა უხერხულობები ჩემს ქვეყანას. Მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ერთი რამ. Თუ საუბარია საშუალოდიან პერსპექტივაზე, მაგალითად გაჟღერდა ერთხელ 2030 წელი, რაც მე უარყვეს, მაგრამ როგორც არის. პირობითად რო ავიღოთ 2030 წელი, თუ ვინმე იქნება მზად ამ 10 ქვეყნიდან 2030 წლისთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, პირველი იქნება საქართველო. თავისი ეკონომიკური მოცემულობით, თავისი დემოკრატიული სისტემით, ყველა მაჩვენებლით აბსოლუტურად. შესაბამისად, ჩვენ თანმიმდევრულად გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ყველა შესაბამისი ნაბიჯის გადადგმას. Საქართველო იქნება პირველი და მოწინავე 2030 წლისთვის იმ ქვეყნებს შორის, რომლებსაც აქვთ ევროკავშირის წევრობის ამბიცია. Ახეთ, როდესაც ზოგადად საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი უპირისპირდება იმ საგარეო პოლიტიკურ ამოცანებს, რომლებიც აქვს დასახული საქართველოს მთავრობას, ასეთ დროს ნებისმიერი უარი არის ძალიან მარტივად ლოგიკურად ახსნადი. Ძალიან მარტივია ყველაფერი. საქართველოს მთავრობას აქვს სახელმწიფოს გაძლიერების მიზანი, მათ შორის საქართველოს საგარეო პოლიტიკური პოზიციების გაძლიერების მიზანი და ჩვენ ხედავთ, რომ სალომე ზურაბიშვილი მოქმედებს ამის საპირისპირო ინტერესებით. აქედან გამომდინარე, მთავრობის ნებისმიერი უარი არის აბსოლუტურად ლოგიკური. საქართველოს პარლამენტში ხო გახსოვთ თქვენ მისი გამოსვლა? ნახეთ, ის გამოვიდა საქართველოს პარლამენტში და რა თქმა უნდა, ჯერ ერთი რელშები ესწრებოდნენ იმ გამოსვლას, მაგრამ ნებისმიერი გამოსვლა ბუნებრივია მიდის ნებისმიერ ქვეყანაში ოქმის სახით. მან პირდაპირ განაცხადა საქართველოს პარლამენტის შენობაში, რომ საქართველო, ანუ მან თქვა, რომ მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის მოთხოვნებს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველო წელსაც არ ემსახურებს კანდიდატის სტატუსს. მან პირდაპირ, რა თქმა უნდა, მაგას ნიშნავს. რას ქვია, ახლა ის თქვენ გონიათ, რომ იქ სულელები ზიან ევროკავშირში და ხელისუფლება არ ემსახურებს და ხალხი ემსახურებს, ეგ ხო სისულელია? ასე ხო არ იღებენ გადაწყვეტილებას ევროკავშირის ლიდერები? მათთვის არის მნიშვნელოვანი, რას აკეთებს ხელისუფლება. ხელისუფლება და ხალხი არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ ხალხი ირჩევს ამ ხელისუფლებას. აქედან გამომდინარე, ეს მესიჯი, რომ ხელისუფლება არ ემსახურებს და ხალხი ემსახურებს, გაყიდვადი, რა თქმა უნდა, არ არის. ეს ხოლმე ძალიან კარგად იცის. თუ ხელისუფლება არ ემსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს სტატუსი რა უნდა მოგვენიჭოს? არ მოგვენიჭება. Да, сорет амас амбоб Саломе Зурабишвилис პირდაპირ უპირისპირდება კანდიდატის სტატუსის მინიჭების ინტერეს. პირდაპირ უხეშად უპირისპირდება ამ ინტერესს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საპირისპირო ინტერესი, ჩვენ გვაქვს ინტერესი, რომ დეკემბერში მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. კიდევ ერთი კითხვა, მოდი ეგოდეთ და თავარავდეთ. რა ვინდებით დაფინალს დაფინალს? ვერ გეტყვით, სავარაუდოდ ის რაღაცა თავის ხარჯებით წავიდა, რაც კიდევ ერთი თუ მთავრობა საკუთარი სახსრებით წავიდა, ეს კიდევ ერთი
დამატებით იმტკიცებული არ ფრთკიცებული ვარჯი და მაგრამ დამატებით იმტკიცებულება იმისა რომ პრეზიდენტი სრულიად შეგნებულა წინასწარი განზრახვით არღვევდა კონსტიტუციას არა შემთხვევით მოვიდა ნახოთ ხომრობით ამბობ რა თქმა უნდა არამედ შეგნებულად არღვევდა კონსტიტუციას ну ნახოთ არ ვიცი ალბათ ეს ინფორმაციაც გავრცელდება რა ხარჯებით არის ეს სასული Процедура ასეთია, თავიდან საჭირო 50 დეპუტატის ხელმოწერა, მინიმუმ 50 დეპუტატის. Ამის შემდეგ შედის უკვე კონსტიტუციური წარდგინება საკონსტიტუციო სასამართლოში და სასამართლოს აქვს ერთვიანი ვადა. იმისათვის, რომ წარმოადგინოს საკუთარი დასმა კონსტიტუციის დარღვევის თაობაზე. Ამის შემდეგ პარლამენტს აქვს ორკვირიანი ვადა იმისათვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, ანუ კენჯის ხრაზე ორკვირის ვადაში უნდა გავიდეს ეს საკითხი. ჩვენ უახლოეს დღეებში შევიტანთ წარდგინებას. შესაბამისად დასკვნა იქნება, ну, ალბათ ოქტომბრის პირველ რიცხვებში და ახლობით ერთ თვის თავზე და ну, ოქტომბრის შუა რიცხვებში უკვე შედგება საბოლოო კენჯისკენ. უსმენდით ირაკლი კობახიძეს. Президенти Германии и Брюсселში გამგზავრა Саломе Зурабишвили დღეს შეხვედრას ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან გამართავს. Როგორც ცნობილია, Шарლ Мишельთან საუბრის მთავარი თემა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების პროცესი იქნება. Евроинтеграციის კომიტეტის თავმჯდომარე ევროპელ კოლეგებთან შეხვედრებს განაგრძობს მაკა ბოჭორიშვილის განცხადებით ბრიუსელში მოლაპარაკებების მთავარი თემა კანდიდატის სტატუსი და ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესია. ვიზიტის ფარგლებში დეპუტატი ბელგიის, ესპანეთის, ლიეტუვის და უნგრეთის წარმომადგენლებს შეხვდება. Ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს ევროკომისიის წარმომადგენლებთან, დაგეგმილია შეხვედრები ევროკომისიის სხვადასხვა სამსახურებში, სადაც უფრო დეტალური განხილვა გვექნება 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესის, ასევე იმ შედეგების, რაც საქართველოს უკვე აქვს და რა მოლოდინები არსებობს ასევე კიდევ შემდგომ ნაბიჯებთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ ინდიკაციები თუ როგორ შეიძლება იყოს ანგარიში, რომელსაც როგორ ანგარის შეიძლება ველოდოთ ოქტომბერში საქართველოს ლოსთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ჩვენ კონდეს ეს სამუშაო გარემო, სამუშაო გაცვლა აზრების ევროკომისიის წარმომადგენლებთან იმისათვის, რომ ოქტომბრისთვის საქართველოსთან დაკავშირებით ინფორმაცია კონდეთ მეტი. იდეით გამოვიდა. Nous avons également décidé d'initier un ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები გამოქვეყნდა პირველ კურსელებს პრემიერ-მინისტრმა გამოცდების შაბარება მიულოცა ირაკლი ღარიბაშვილმა მათ წარმატება უსურვა და აღნიშნა რომ განათლებული ახალგაზრდობა ქვეყნის წინსვლისა და ძლიერების მისი უკეთესი ხვალინდელი დღის აუცილებელი პირობაა ჩემო ახალგაზრდა მეგობრებო ძვირფასო პირველ კურსელებო გულითადად გილოცავთ ყველას ვინც წარმატებით ჩააბარეთ ერთიანი ეროვნული გამოცდები ეს უმნიშვნელოვანესი მიღწევა თქვენი შრომის სწავლისა და მონდომების დამსახურებული შედეგია ამავე დროს ეს არის ცხოვრების სრულიად ახალი ეტაპის დასაწყისი მჯერა რომ ცოდნის დაუფლების პიროვნული განვითარებისა და პროფესიული სრულყოფის პროცესს საკუთარი მომავლისა და სამშობლოს წინაშე დიდი პასუხისმგებლობით წარმართავთ განათლებული ახალგაზრდობა ქვეყნის წინსვლისა და ძლიერების მისი უკეთესი ხვალინდელი დღის აუცილებელი პირობა. ამიტომ განათლება ჩვენი მთავრობისთვის პირადად ჩემთვის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია და ყველაფერს გავაკეთებთ რომ მაქსიმალურად შეგიწყოთ ხელი განვითარებაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ და წარმატებულ საინტერესო სტუდენტობის გზას თქვენ მიერ დასახული მიზნების მიღწევას გისურვებთ. თელავი ახმეტა ადიგენი ნაციონალურ მოძრაობას არაფორმალური მართველობის გამოტოვებენ. პარტიის უკვე ყოფილი წევრების განცხადებით ლევან ხაბეიშვილი ფორმალური თავმჯდომარეა და გადაწყვეტილებებს რეალურად მერაბიშვილი და კეზერაშვილი იღებენ. ასევე ისინი ამბობენ, რომ ხაბეიშვილი მელიას მხარდამჭერების წინააღმდეგ კამპანიას აწარმოებს. ნაციონალურ მოძრაობას ჯერჯერობით რა თქმა უნდა აქვს 5%-იანი ბარიერის გადალახვის შესაძლებლობა, მაგრამ ის რომ დემოკრატიული პროცესით, ანუ არჩევნების გზით დაბრუნდეს ხელისუფლებაში. ესეთი მოცემულობა უკვე ფაქტობრივად რეალურად გამქრალი არის. ეს ესმით, რა თქმა უნდა, თვითონაც. ამიტომ არის რომ მათი დღის წესრიგი მუდმივად უფრო და უფრო რადიკალური ხდება, რათა ერთადერთი გზა, რომელიც მათ მიაჩნიათ, რომ ხელისუფლებაში დააბრუნებს, არის რევოლუცია, არეულობა, ქაოსი. და აქედან გამომდინარე ხედავთ რომ ეს მათი პოლიტიკური დღისასრიგი პირველ რიგში რეალიზდება პარტიის შიგნით.
Шовис трагедиидан 30 дгэ гавида ам дроисвис витареба уцвлелия. Напомния 31 гардацвлили исеве дзебен 2 мцире цлован. Садзебу ареали моицавс стекиис зонас, асеве мдинареебис Чанчахиса да Рионис Калапотепс. Ам этапистис напомния 31 гардацвлили. 31 гардацвлили идентифицирებულია. Самушоვები, самашвило самушоვები წლდება 2 ადამიანის სანახავად. Самушоვები მიმდინარეობს როგორც უშუალოდ სტიქიის ზონაში, ასევე მდინარე ჭანჭახის, მდინარე რიონის კალაპოტებში და გუმათესის მიმდებარე ტერიტორიებზე. სამძებრო სამაშველო სამუშოები გაგრძელდება მანამდე, ვიდრე თუნდაც ცირედი შანსი იქნება იმისა, რომ იქნას ნანახი მოქალაქე. Шинага сакмета сааминистром Тбилиса да регионებში ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვათ არების ბრალდებით 8 ადამიანი დააკავა, მათ შორის ერთი წარსულში ნასამართლებია. ნიტუმტკიცებად ამოღებულია უკანონო იარაღები და საბრძოლო მასალა, დანაშაული 3-დან 7 წლამდე. ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Финансовый министр Сагамудзебо Самсахурма Джгупурат Галби Сагада Сахадо документ Эбис Дамзадеба Гамокенебис Гзит Мотхуеби Сахамцепо Бюджет из Конебриви Дазианебис Пакзе Саме Грелоши Ори Дана Шаулебриви Джгупи Амхила Сискли Самартлебриви Девна Швиди Адамиани Смимарт Дайцко Правдебулебис Дана Шаулебриви Кмедеби Шедега Сахамцепо Бюджет Джамши Орас Тотхметията Швиди Соцдати Ларис Оденови Зиани Миятга. Камедзебит адгинда, ром пралдебулебма уканоно материалური სარგებლის მიღების მიზნით, მათი მართვის ქვეშ მყოფი კომპანიების სახელით წინასწარის შეთანხმებით ურთიერთშორის გაწერეს ყალბი საგადასახადო ანგარიშის ფაქტურები. Სამშენებლო სამუშაოების მომსახურებისა და სარემონტო მასალების თითქოს დამიწოდების თაობაზე, რაგზეთაც შეიქმნეს დღეგეს ყალბი აქტივი, რომელიც შემდგომ გამოიყენეს მიმდინარე საგადასახადო ვალდებულებების დასაფარად. Пралдебулебис დანაშაულებრივი ქმედების შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტს მიადგა ჯამში 214730 ლარის. Imagine Dragons-ის კონცერტი Михаил Месхის სტადიონზე გაიმართა, ბენდმა ჰიტები 5-ვე ალბომიდან შეასრულა. Солистმა კონცერტზე რამდენიმე გზავნილიც გაახმოვანა. Საუკეთესო აუდიტორია ხართ, ასე მიმართა ქართულ მსმენელს დენ რეინოლდსმა. Starring Georgia's Park-ში შემდეგ კონცერტს 1 ოქტომბერს Bruno Mars-ი Dynamo Arena-ზე გამართავს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Хроника პირდაპირ ეთერში 14 საათზე დაბრუნდება დროებით.